გავარჯევათ, განვაგრძოთ ფორმატ ჩანართის განხილვა. წინა ვიდეო გაკვეთილში ჩვენ განვიხილეთ მისი პირველი ორი ბრძანება, Clear Direct Formatting და Character. ეხლა კი განვაგრძოთ მისი განხილვა და გადავიდეთ მესამე პარაგრაფ ჩანართზე. მასზე დაჭერის შემდეგ გამოდის ფანჯარა, სადაც პირველი პარამეტრია Before Text-ი. ჩავწეროთ მაგალითად 1.3 ინჩი და ჩვენ ხედავთ, რომ ტექსტამდე გამოიყო ამ ზომის თავისუფალი ადგილი. ანალოგიურია After Text-ი, რომელიც ტექსტის ბოლოში ინარჩუნებს მითითებულ ზომას. ხოლო First Line-ი უშუალოდ პირველი ხაზის პარამეტრებს განსაზღვრავს. ხოლო ავტომატիկ ბრძანების ჩართვა სტანდარტულ სახეს აძლევს პირველ ხაზს. როგორც ხედავთ. Spacing-ში არის ორი ბრძანება. პარაგრაფის ქვევით და ზევით განსაზღვრა. Line spacing-ი განსაზღვრავს ხაზებს შორის დაშორებას. შემდეგი ჩანართი გახლავთ Alignment. გათანაბრების პარამეტრების დასმა. ანუ განსაზღვროთ ტექსტის პოზიციონირება მარცხნივ, მარჯვნივ, ცენტრში და Justified. ანუ ტექსტმა გამოიყენოს მაქსიმალური ადგილი. Justified რეჟიმში გვაქვს ერთი ბრძანება, რომელიც საჭიროების შემთხვევაში აფართოებს სიტყვას. ეს ბრძანება Expand Single Word და მეორე ბრძანება Snap to Text Grid, რომელიც ბადის არსებობის შემთხვევაში მოაქცევს სიტყვას ბადის უჯრებს შორის. შემდეგ გადავდივართ ჩანართ Text Flow-ში. სიტყვების გადატანა ავტომატურად წინასწარ განსაზღვრული პარამეტრებით. შემდეგი არის Breaks ბრძანება, რომლის საშუალებითაც ჩვენ განსაზღვრავთ თუ სად მოხდეს ტექსტის გაჩერება, ანუ ყოველ სვეტზე თუ გვერდზე, პოზიციონირება მანამდე თუ შემდეგ. ასევე შეგვიძლია ხელით დავუნიშნოთ გვერდის სიგანე და სტილი. შემდეგ გახლავთ 4 პატარა ბრძანება. პირველი არ გადაანაწევროს, გახლიჩოს პარაგრაფი, მეორე შეინარჩუნოს ტექსტის შემდეგ პარაგრაფზე, მესამე რამდენიმე ხაზის მერე გააკეთოს გამოტოვება. შემდეგი ჩანართია Outline and Numbering. Outline გამოიყენება დიდ დოკუმენტებთან სამუშაოდ, სადაც ჩანს სხვადასხვა სადაც ჩანს სხვადასხვა დონის სათაურები, ანუ დოკუმენტის სტრუქტურა, რაც იძლევა მასში სწრაფად გადაადგილების საშუალებას. ხოლო Numbering-ი უზრუნველყოფს გვერდების დანომრვას. შემდეგი ჩანართია Tabs, რომლის საშუალებითაც შეგვიძლია თავების კონტროლი. დავნიშნოთ ტიპი მარცხნივ, მარჯვნივ და ასე შემდეგ და შევავსოთ სხვადასხვა სიმბოლოებით. შემდეგი ჩანართია Drop Caps, რომლითაც ტექსტის პირველი ასოს ან სიტყვას ვიწყებთ სხვადასხვა ეფექტებით. შეგვიძლია ასოების რაოდენობის განსაზღვრა და რამდენ ხაზზე გავრცელდეს. შემდეგი ჩანართია Borders და აქაც ანალოგიური ბრძანებებია, როგორც ზოგადად სტანდარტულ საზღვრებში. შემდეგი არის Background ჩანართი, რომელიც გვაძლევს ჩვენთვის სასურველი ფერის ფონი დავადოთ ფურცელს. Format ჩანართის სხვა ბრძანებებს კი შემდეგ ვიდეო გაკვეთილში განვიხილავთ.